თქვენი ონლაინ ანგარიშები, იმეილი, სოციალური პლატფორმები, სოციალური მედია, თუ სხვა ნებისმიერი ანგარიში, რომელიც გაგვაჩნია, ეს არის, ასე ვთქვათ, ჩვენი კარი ინტერნეტ სამყაროში. თუ ამ კარში ვინმე შემოძრება, შეუძლია ძალიან დიდი ზიანის მოტანა. ამდენად ვინმე ამ კარში რომ არ შემოვიდეს, ანუ ჩვენს ანგარიშებში რომ არ შემოძრეს, ის უნდა დავიცვათ პაროლით. პაროლი უნდა იყოს მინიმუმ 12 სიმბოლო და უნდა შეიცავდეს დიდ ასოს, პატარა ასოს, ციფრებს და სპეციალურ სიმბოლოებს. ოღონდ ჩვენ ადამიანები მიდრეკილები ვართ იქეთკენ, რომ როგორც წესი პირველ ასოს ვაყენებთ ხოლმე დიდს, იმიტომ რომ ამის დამახსოვრება არის ხოლმე მარტივი. შემდეგ ციფრებს მივაყრით ხოლმე სიტყვის ბოლოში და მეტი დამაჯერებლობისთვის ბოლოში ან წერტილს ან სახელის ნიშანს ვუსვავთ, რაც არის ეგრეთ წოდებული სისტემა, რომლითაც ადამიანები პაროლებს ქმნით და ამის გამოცნობა ძალიან მარტივია. ამდენად პაროლი კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ და კიდევ ერთხელ რომ გამმეორდეთ, უნდა იყოს დიდი ასო, პატარა ასო ციფრები და სპეციალური სიმბოლოები, ოღონდ ეს დიდი ასო, პატარა ასო ციფრები და სპეციალური სიმბოლოები რამენაირად ერთმანეთში უნდა იყოს შერეული და არა ერთმანეთის მიყოლებით დაწერილი. პაროლი ასევე შეიძლება შედგებოდეს სხვადასხვა სიტყვების ერთობლიობით და მას ეგრეთ წოდებული მათ ამ სიტყვებს სეპარატორი უნდა ჰქონდეთ შუაში. მაგალითად, ლათინური ასოებით ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ესეთი სიტყვა გაზაფხული, ტირე, ზაფხული, ტირე, შემოდგომა, ტირე, ზამთარი და ამ ტიპით შედგენილი პაროლი არის ძალიან ძლიერი პაროლი, რომლის გატეხვას საუკუნეები დასჭირდება და ჯერჯერობით არ არის გამოგონილი ისეთი ძლიერი კომპიუტერი, რომელიც მარტივად შეძლებს გავსი ტიპის პაროლის გატეხვას. ეს რაც შეეხებოდა იმას, თუ როგორი უნდა იყოს პაროლი. მოდით ახლა ვილაპარაკოთ, როგორი არ უნდა იყოს პაროლი. ჩვენი პაროლი არ უნდა იყოს 1 2 3 4 5 6. ასევე არ უნდა იყოს სიტყვა password, თვითონ სიტყვა password-ი, იმიტომ რომ გატეხილი პაროლების ბაზაში მსგავსი ტიპის პაროლები მილიონჯერ არის გაჟონილი და მათი ამოცნობა, ასე ვთქვათ, პროგრამებს, რომლითაც პაროლებს ეხავენ, არ გაუჭირდება და წამის მეასეთში შეძლებენ ამ პაროლის ამოცნობასა და გატეხვას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ პაროლი არ უნდა შეიცავდეს პერსონალური ინფორმაციას. იმდენად, რამდენადაც ჩვენზე პერსონალური ინფორმაცია ჩვენივე ხელით ძალიან ჭარბად არის სხვადასხვა სოციალურ ქსელებში თუ პლატფორმებზე განფენილი. ჩვენ თვითონ წერთ ხოლმე, მაგალითად Facebook-ის მაგალითი რო ავიღოთ, ხშირად წერთ ხოლმე ჩვენი დაბადების წელს, დაბადების თარიღს, ტელეფონის ნომერს, ელექტრონული პოსტის მისამართს, ასევე ვუთითებთ ჩვენი ოჯახის წევრების სახელებს და ვინაობას. ასევე ვუთითებ თუ რა გვიყვარს, რომელი კინო გვიყვარს, რომელი მუსიკა, რომელი სიმღერა, რომელი ჯგუფი გვიყვარს, რომელი პოეტი გვიყვარს. ვუთითებთ ასევე იმას თუ სად დავდივართ, ვისთან ერთად ვატარებთ დროს, რა ადგილებში დავდივართ და ეს ყველაფერი არის ინფორმაცია, რომელსაც შემდეგ მივდივართ და ვიყენებთ პაროლებისთვის. ძალიან ხშირი ასევე, შესაძლოა გაგეცინოთ, მაგრამ ძალიან ხშირი ასევე შინაური ცხოველების სახელების გამოყენება პაროლებად და ეს შინაური ცხოველები შემდეგ მათი ფოტოები და ვიდეოები ასევე ძალიან ხშირად იდება ჩვენს სოციალურ ქსელებში და ამდენად იმის ამოცნობა თუ რა შინაური ცხოველი გვყავს და მას რა ქვია, ძალიან მარტივი ხდება. ამდენად რო შევაჯამოთ, არ უნდა გამოვიყენოთ პაროლებად პერსონალური ინფორმაცია, არც სახელი, არც გვარი, არც ჩვენი, არც ოჯახის წევრების, არც საყვარელი ადამიანების, არც შინაური ცხოველების. და ასევე ძალიან ცუდი პაროლია 1 2 3 4 5 6. ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ის, რომ ჩვენ ყველა პლატფორმაზე და ყველა ანგარიშზე სხვადასხვა პაროლი უნდა დავაყენოთ. თუ მაგალითად თქვენ გაქვთ 100, 200, 1000 ანგარიში, ყველა ამ ანგარიშზე სხვადასხვა უნიკალური პაროლი უნდა ეყენოს და ის არ უნდა მეორდებოდეს. თუმცა გასაგებია თქვენი აღშფოთება ამასთან დაკავშირებით, რომ როგორ უნდა დავიმახსოვრო 100, 200 ან 1000 სხვადასხვა ერთმანეთისგან განსხვავებული უნიკალური პაროლი, მით უმეტეს თუ ის უნდა იყოს მინიმუმ 12 სიმბოლო, უნდა შედგებოდეს დიდი ასოსგან, პატარა ასოსგან, ციფრებისგან და სპეციალური სიმბოლოებისგან. ამისთვის არსებობს
პროდუქტი, რომელსაც ქვია პაროლის მენეჯერი და თვითონ უკვე სახელი პაროლის მენეჯერი გვეუბნება იმას, რომ ეს არის რაღაცა, რაც ჩვენი პაროლების მართვაში დაგვეხმარება. ბაზარზე ბევრნაირი პაროლის მენეჯერი არსებობს, მაგრამ ჩემი რეკომენდაცია არის, რომ გამოიყენოთ Bitwarden-ი. Bitwarden-ზე რეგისტრაციის შემდეგ, სადაც ასევე რეგისტრაციისას აყენებთ ერთადერთ და უნიკალურ პაროლს, რომელიც არსად არ არის ჩაწერილი და არსად არ არის გამოყენებული და ეს იქნება ის ერთადერთი პაროლი, რომლის დამახსოვრებას თქვენ მოგიწევთ დანარჩენი ანგარიშების პაროლს და ყველანაირ ინფორმაციას იქნება ეს username, პაროლი, ვებგვერდის მისამართი დაიმახსოვრებს პაროლის მენეჯერი და შემდეგ უკვე ამ ანგარიშების მართვა ძალიან მარტივი იქნება. პაროლის მენეჯერი ასევე გეხმარებათ პაროლების დაგენერირებაში და თქვენ სადმე რეგისტრაციის დროს ასევე არ გიწევთ იმაზე ფიქრი, როგორი უნიკალური პაროლი უნდა შევქმნა ახლა ამ ანგარიშისთვის. მოკლედ, გირჩევთ რომ იპოვოთ bitwarden.com გვერდი, სადაც ასევე ბევრი ტუტორიალი იქნება თუ როგორ უნდა გამოიყენოთ ეს პაროლის მენეჯერი და უდიდესი რეკომენდაცია ჩემგან მის გამოყენებაზე. შესაძლოა ჩვენი პაროლი, რომელიც მაგალითად მეილზე ან Facebook-ზე გვეყანია, უნებლიეთ სადმე ჩავწეროთ, ან შეცდომა დაგვემართოს, ან ვინმეს ვათხოვოთ დროები და შემდეგ მისი გამოსვლა დაგვავიწყდეს. ან ვინმემ ჩვენზე phishing შეტევა გამოიყენოს და ამ მეთოდით შეიძლება ჩვენი რომელიმე ანგარიშის პაროლი დავკარგოთ. მსგავსი შემთხვევის შემდეგ თავი რო დავიზღვიოთ, რომ ვინმე ჩვენს ანგარიში არ მოხდეს, ამდენად ჩვენს ანგარიშებზე ყველგან უნდა დავაყენოთ ორფაქტორიანი ავტორიზაცია, ორბიჯიანი ავტორიზაცია, ასეც ეძახიან. ანუ დამატებითი, ასე ვთქვათ, დაცვის მეორე ფენა უნდა დავუყენოთ ჩვენს ანგარიშებს. ამისი სხვადასხვა მეთოდი არსებობს ასევე. ჩვენ შეგვიძლია ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული რაც არის, ეს არის SMS-ზე მოსული კოდი, რომელსაც ვადასტურებთ, რომ კი ეს ჩვენ ვართ, ვინც ანგარიშზე შევდივართ, მაგრამ SMS-ი რადგან არ არის დაშიფრული კომუნიკაციის ტიპი, მისი შინაარსის ნახვა არის შესაძლებელი და თუ ვინმე არის დაინტერესებული იმით, თუ რა ტიპის SMS-ი არის ჩვენთან მოსული, ამას მესამე მხარე შეძლებს. ამდენად ჩვენ თუ გვაქვს იმის საშუალება, რომ ანგარიში სხვა ორბიჯიანი ავტორიზაციის მეთოდი გამოვიყენოთ, აუცილებლად უნდა მივმართოთ ამ ხერხს. ერთ-ერთი ასეთი მეთოდი არის აპლიკაციის დაყენება, ორეტაპიანი ავტორიზაციის მეთოდად. ეს ბაზარზე ასევე სხვადასხვა აპლიკაციები არსებობს. ერთ-ერთი არის Google Authenticator, არის Ente, არის კიდევ სხვა აპლიკაციები, Microsoft Authenticator, მაგრამ ამათ გარდა თუ სხვა აპლიკაციის გამოყენებას დააპირებთ, აუცილებლად მოიძიეთ ბაზარზე თუ ვინ არის მწარმოებელი და რას წარმოადგენს ეს აპლიკაცია. თუმცა ჩემი რეკომენდაცია არის Google Authenticator-ის გამოყენება, რომელიც თქვენი Google-ის ანგარიში არის მიბმული და ეს აპლიკაცია ყოველ 30 წამში ახალ კოდს აგენერირებს. ამდენად მესამე პირისთვის თუ თქვენ მოწყობილობა სადაც ეს ორეტაპიანი ავტორიზაციის აპლიკაცია აყენია შესაბამისად გაქვთ დაცული, მისი ხელში ჩაგდება ფაქტობრივად შორიდან შეუძლებელი ხდება. რომ შევაჯამოთ ანგარიშების დაცვა, იმისთვის რომ დაცულად ბოლომდე ვიგრძნოთ თავი, ანგარიშებზე, ანუ ღია კარი არ უნდა დავტოვოთ, ანგარიშებზე უნდა გვეყენოს კარგი პაროლი, ორბიჯიანი ავტორიზაცია და უნდა გამოვიყენოთ პაროლის მენეჯერი.